ეს განცხადება გოჩა შონიამ საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციის ორგანიზებით გამართული შეხვედრის დაწყებამდე გააკეთა. თავად შეხვედრა კი ბიზნეს სექტორსა და სემეკის წარმომადგენლებს შორის მიმდინარეობს. განიხილება ენერგეტიკის სფეროში მიმდინარე სიახლეები. აქ წარმოდგენილია ახალი ძალიან საინტერესო განახლებადი ენერგიის ახალი სისტემა, ეს არის ნეტო აღრიცხვა, რომელიც გულისხმობს, მიხედავთ იმისა, რომ ჩვენთან პრინციპში ძირითადად წყლის ენერგიით და თბო ენერგიით ხდება მოპარაგება და ამით ხდება ქსელის დაკმაყოფილება. ეს ახალი სისტემა ითვალისწინებს ესეთი განახლებადი ენერგიის დაყენებას, რომელიც მოიცავს მზის ენერგიის და ქარის ენერგიის აქტიურ გამოყენებას, და ეს გამოყენება ხდება არა მხოლოდ სამრეწველო მასშტაბებით, არამედ შეიძლება ინდივიდუალურად ამის დაპროექტება და გაკეთება, და ეს საშუალებას აძლევს ახალი რევერსიული აღრიცხვის მრიცხველების საშუალებით ჭარბი ენერგია გაცემული იქნას ქსელში და აუნაზღაურდეს მოსახლეს ან მოსახლეთა ჯგუფს. ენერგეტიკის სფეროში არსებული სიახლეების გაცნობის შემდეგ შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში გაგრძელდება. მადლობა სოფო. სოფო ხუციშვილი საუბრობდა ახალი ამბების ეთერში. ვირუსების გამო საჯარო სკოლების ნაწილში სწავლა შეჩერებულია. კლინიკებში აცხადებენ, რომ მიმართვიანობა საგრძნობლად გაიზარდა და